თბილისის სააპელაციო სასამართლომ გიგი უგულავას და პროკურორების საჩივრები არ დააკმაყოფილა. მოსამართლე გიორგი მიროტაძემ გადაწყვეტილება მხარეთა დაუსწრებლად გამოიტანა. პროკურატურა მოსამართლე დალი მეტრეველის მიერ 21 დეკემბერს გამოტანილ განაჩენს ასაჩივრებდა და გიგი უგულავასთვის პატიმრობის შეფარდებას ითხოვდა. დაცვის მხარე კი თბილისის მერისთვის უფლებამოსილების შეწყვეტას ასაჩივრებდა. გიგი უგულავას ადვოკატის თქმით სააპელაციო სასამართლოს ზეპირი მოსმენის გარეშე განაჩენის გამოტანის უფლება არ ჰქონდა. აღნიშნული საჩივარიც, როგორც პირველმა ინსტანციის სასამართლომ განიხილა თბილისის სააპელაციო სასამართლომ ზეპირი მოსმენის გარეშე და ყოველგვარი დასაბუთების და რაიმე ფაქტობრივი გარემოების გარეშე ძალაში დატოვა პირველ ინსტანციის სასამართლოს მიერ მიღებული განჩინება. მან დაარღვია საქართველოს კონსტიტუციის და სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის მიერ გათვალისწინებული შეჯიბრებათობის პრინციპი. მან არ გაითვალისწინა ის გარემოებები, რომ არ არის მის საშუალება, რომ გადაყენებული იქნეს საყოველთაო წესით არჩეული მერი. სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებას გიგი უგულავა ფეისბუქის საშუალებით გამოეხმაურა. თბილისის მერის თქმით, ის სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილების ზემდგომ ინსტანციაში გასაჩივრებას გეგმავს. პარტიზანული მოსამართლეობა გრძელდება. ცოტა ხნის წინ ჩემს ადვოკატს ტელეფონით შეატყობინეს, რომ სააპელაციო სასამართლომ ძალაში დატოვა თბილისის საქალაქო სასამართლოს განჩინება უფლებამოსილების შეწყვეტა შეჩერება თუ გადაყენებასთან დაკავშირებით. ველოდები ზემდგომ თუ ზედამხედველ პროკურორს. მაინტერესებს კანონით როგორ უნდა მოხდეს აღსრულება. მე კი ბრძოლას საკონსტიტუციო სასამართლოში განვაგრძობ. კანონმდებლობის მიხედვით თბილისის სააპელაციო სასამართლოს განაჩენი დაუყოვნებლივ უნდა აღსრულდეს. თუმცა თბილისის მერიაში აცხადებენ, რომ ამ ეტაპზე ხალხის მიერ არჩეული მერის თანამდებობიდან გადაყენების პროცედურები კანონით არ არის გათვალისწინებული. სასამართლომ კვლავ არიდა თავი ემჟელა საკითხზე, მხარეთა მონაწილეობით ემჟელა საკითხზე, თუ ვინ უნდა მოახდინოს ამ განჩინების აღსრულება, ანუ ვინ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება საყოველთაო და პირდაპირი არჩევნების გზით თანამდებობაზე არჩეული თბილისის მერის გადაყენების შესახებ. ეს კითხვა პასუხგაუცემელი დატოვა საქართველოს პროკურატურამაც, რომელსაც ორი დღის უკან ოფიციალური წერილით მიუმართეთ, რადგან საქალაქო სასამართლომ სწორედ პროკურატურა მიუთითა განჩინების აღსრულების ორგანიზებაზე პასუხისგებელ ორგანოდ, თუმცა ორი სამუშაო დღის გასვლის შემდეგაც ჩვენ არანაირი პასუხი არ მიგვიღია. მე ვერ მომედავებიან იმ მიზეზის გამო, რომ მე არ ვარ თანამდებობის პირი, რომელსაც შეუძლია მერის გათავისუფლება, ვერცერთ თანამშრომელს ვერ მოედავებიან ამ შენობაში, ვინაიდან ფაქტობრივად მერი არ მოდის და არ ეწევა საქმიანობას, რომელიც განსაზღვრული იყო მის თანამდებობიდან გამომდინარე. სააპელაციო სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილების აღსრულებასთან დაკავშირებით შეკითხვები არასამთავრობო ორგანიზაციებსაც აქვთ. არასამთავრობო სექტორში აცხადებენ, რომ ხარვეზი არსებობს როგორც საქართველოს კანონმდებლობაში, ასევე სასამართლოს განჩინებაში. არის არა მარტო თქვათ მაღალი საჯარო საზოგადოებრივი ინტერესი თვითონ ქვეყნის შიგნით, არამედ რა თქმა უნდა ქვეყნის გარეთაც, იმიტომ რომ საქმე ეხება არჩევით თანამდებობის პირის გადაყენებას და ძალიან სამწუხაროა, რომ არსებობს მსგავსი თქვათ შეკითხვები პროცედურულ მხარეებთან დაკავშირებით. ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ იყოს მაქსიმალური საჯაროობა, გამჭვირვალობა ამ პროცესის და რაც შეიძლება მეტად უნდა იყოს დასაბუთებული ყველა ის გადაწყვეტილება, რასაც სასამართლო მიიღებს. ჩვენ პირდაპირ წესით არჩეული მერის გადაყენების წესი არ გვაქვს კანონმდებლობაში დადგენილი და არ ვიცით როგორ უნდა მოხდეს. მეორე ის, რომ სასამართლომ პასუხისგებლად გამოყო პროკურორი, ესეც პრობლემაა, იმიტომ რომ პროკურორი ვერ უზრუნველყოფს აღსრულებას. მესამე ის, რომ სასამართლომ არ გაითვალისწინა მხარეებს არ მოუსმინა და არ გაიგო არგუმენტები, იმიტომ რომ მას უნდა მოსამართლეს უნდა ცოდნოდა, რომ ეს არის პრობლემა და არ არის კონკრეტულად დაწერილი კანონში თუ როგორ უნდა მოხდეს ამ შემთხვევაში აღსრულება. იმ შემთხვევაში თუ გამართლდება გიგი უგულავა, ჩვენ არ ვიცით როგორ უნდა მოხდეს მისი აღდგენა უკან. ანუ ეს ყველა საკითხი რჩება ღიად. საპარლამენტო უმცირესობაში აცხადებენ, რომ თბილისის მერის თანამდებობიდან გადაყენების პროცედურების არარსებობა საკანონმდებლო ხარვეზი არ არის. დეპუტატი გიორგი ვაშაძე აბსურდულს უწოდებს სასამართლოს გადაწყვეტილებას, რომლის მიხედვითაც განაჩენის აღსრულება პროკურატურას დაევალა. კანონში არაფერია საუბარი ამ მსგავსი პროცედურის აღსრულებაზე, იმიტომ რომ ეს არ არის ნორმალური დემოკრატიული პროცესი, როცა სასამართლო გადააყენებს თანამდებობიდან ამ შემთხვევაში არჩეული ქალაქის მერს. ზუსტად ამიტომ ამის აღსრულების ფორმა არ არის, მაგრამ საერთოდ ნონსენსია პროკურატურას რომ გაუგზავნეს აღსრულების ფურცე, რომ პროკურატურამ უნდა აღასრულოს თურმე ეს ყველაფერი. პროკურატურა არის სრულიად სხვა სახელისუფლებო შტო, ქალაქის მერი არის სრულიად სხვა სახელისუფლებო შტო. მე კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ მესმის რომ არსებობდეს იმპიჩმენტი
იმპიჩმენტის პროცედურა და იმპიჩმენტის პროცედურის შემთხვევაში უკვე საკრებულო იქნებოდა ის ორგანო, რომელიც თავისი გადაწყვეტილებით იმპიჩმენტს გაუკეთებდა ქალაქის მერს, ხო? მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს საუბარი სრულიად სხვა პროცედურაზე. გიგი უგულავას თანამდებობიდან გადაყენების გადაწყვეტილება მოსამართლე დალი მეტრეველმა გასულ შაბათს შუა ღამით მიიღო და მისი აღსრულება ბრალდების მხარეს დაავალა. პროკურატურამ კი თბილისის მერიას მიმართა. საქართველოს კანონმდებლობის მიხედვით გიგი უგულავას გათავისუფლება მხოლოდ მასზე ზემდგომ პირს შეუძლია, რადგან თბილისის მერი პირდაპირი წესით არჩეული მერია და მისი თანამდებობიდან გადაყენება კანონმდებლობით განსაზღვრული არ არის. თბილისის მერია განაჩენის აღსრულებას ვერ ახერხებს და ამ დრომდე პროკურატურის მითითებებს ელოდება.